დილამშვიდობისა საქართველოს დაბრუნდით ეთერში. დილამშვიდობისა. წლის მთავარი თეატრალური დაჯილდოვება, რომელსაც საქართველოს მთელი თეატრალური სამყარო ელის, ზუსტად ორ დღეში გაირკვევა, რომელი რეჟისორი, მსახიობი, პიესის ავტორი და მხატვარი მიიღებს დურუჯის პრემიას. ნომინანტებზე და პრემიის სიახლეებზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან. ჩვენთან არიან მსახიობი იასლი ხიტაშვილი, რომელიც წარდგენილია ნომინაციაში საუკეთესო ქალი მსახიობი, და მზია შარაშიძე, კოორდინატორი დურუჯის და კომპანია რედექსის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მენეჯერი. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, დიდი მადლობა, რომ ესე ადრიანად გვეწვევთ სტუდიაში. მზია, წელს დურუჯი განსაკუთრებით ისეთი არის რა, მოცულობითი, უპირველეს ყოვლისა, რაც მე მგონი ავიც ყველა სახარებს გაიზარდა საპრიზო ფონდი და მასში უფრო მეტი თეატრი და უფრო მეტი მსახიობი ჩაერთო. კონკრეტულად რამდენმა თეატრმა მიიღო მონაწილეობა და რამდენი მსახიობი და რამდენი თქვა პიესა არის? მართალია, ვასო, 4 წელს განმავლობაში პრემია ყოველწლიურად იზრდება და ემატება რაღაც ახალი. წელს წარმოდგენილი იყო 19 თეატრის 30 სპექტაკლი. ერთ-ერთი თეატრი გამოეთიშა ასპარეზობას, ასე ვთქვათ, ანუ დარჩა საბოლოო ჯამში 29 სპექტაკლი. საიდანაც საუკეთესო, როგორც იცით, სულ უკვე უფრო მალე ორ დღეში გაირკვევა, ანუ 16 ივნისს. ეთერს მიღმა იამ ძალიან ცეთ შეკითხვა დაუსვა მზიას, რომელიც აბსოლუტურად ყველა ნომინანტს აინტერესებს, ვინც არის წარდგენილი პრემიაზე. იცის თუ არა უკვე ჟიური რეალურად ვინ არის დურუჯის მფლობელი, ვინ გახდება? მეც ისე გამიკვირდა იამ ეს შეკითხვა რომ დამისვა, იმიტომ რომ ვიცი რეალურად რა ხდება. ნამდვილად არიციან, ვერთან ხვდებიან ჯერჯერობით, მუდმივად არის კამათი, იმიტომ რომ ყოველას საკუთარი ფავორიტი ყავს, ამიტომ ბოლო წუთებამდე არავის არ გვეცდინება ლაურეატების ვინაობა. თავად კენჭის კლა საბოლოო დაგეგმილია დაჯილდოების დღეს, იმისათვის რომ მაქსიმალურად შევინარჩუნოთ ინფორმაცია და მხოლოდ დაჯილდოების ცერემონიაზე გავხსნათ. ყველაფერი ისე არის აწყობილი, რომ ანუ დაჯილდოების დღემდე არ იქნება ცნობილი ვინ არიან დურუჯის გამარჯვებულები და არც ლაურეატებმა იციან ჟიურის წევრების ვინაობა არის. ეს მაინტერესებს ძალიან. ძალიან კარგი როცა არის მე მგონი, რა, იმიტომ რომ არ მინდა დაკონკრეტდე, რომ ზოგჯერ ხო წინასწარ იცი და ნუ ხო, მაგრამ ცნობილია, რომ ჟიურის წევრებისთვის სპეციალური ჩვენებებიც ინიშნებოდა ამ სპექტაკლების. ეს ხაზე იკონგნიტოდ მოვიდნენ სანახავად. მე მეც რომ როდესაც როლს აკეთებ და ამაზე ფიქრობ, აბსოლუტურად არ ფიქრობ პრემიაზე ამ დროს და აბსოლუტურად ხარ დაკავებული შენი საქმით, მაგრამ მაინც არის ეს მომენტი, რომ აი დარბაზში ხომ არ ზის, ხომ არ მაფასებს აი ამ მომენტში. არის ეს მსახიობებს გააქვთ ეს მომენტი? აი ყველა სახელით ვერ ველაპარაკე. თუმცა არიან მსახიობები, რომელიც ამაზე არიან კონცენტრირებული, სულ თუ კი რამეს აკეთებენ, ვთქვათ, იწყება რაღაც ახალი სპექტაკლის კეთება. პირადად მართლა გულწრფელად გეუბნები, არასოდეს არ ყოფილა ჩემთვის თვითმიზანი, რომ რაც შეიძლება ბევრი ჯილდოები დავაგროვო და ამისთვის მეკეთებინა. უბრალოდ ყოველთვის, მიუხედავად იმისა, ვინც მიცნობს თუ რაღაც მეტნაკლებად, იცოდა, რომ ეს პროფესია ჩემი ოცნების პროფესია არ ყოფილა არასოდეს. უბრალოდ რახან გადამაწყვეტინეს და რახან მიმახვედრეს, რომ იქნებ და მოდით გეცადა და გამკლარიყავი და არა, მართლა ყურებით მივყვანა გოგითოდაცა და მადლობა. იმიტომ რომ მივხვდი, რომ ვიღაცა ალბათ აუცილებელია შენს ცხოვრებაში, რომ რაღაცა გიჩვენეს, რომ ეს შენი საქმე, ეს შენი პროდუქტია, თქვათ. ამით უნდა იყვება მთელი ცხოვრება. მიმიყვანა, ნუ გავარკვით. არასოდეს უბრალოდ ერთი ვიცოდი, რომ რასაც მოვკიდებდი ხელს, ის მეკეთებინა კარგად. ნადირობის სეზონში შესრულებულმა როლმა ეს კიდევ ერთხელ დაგანახა. აი ეს როლი რამდენად არის მნიშვნელოვანი ეს როლი ჩემს კარიერაში? კონკრეტულად ამ როლით მოხვდი ახლა პრემიაზე. ხო, ამით მოხვდი პრემიაზე. ერთ რამეს ვიტყვი, მე წინა ჩართვაზეც რაღაც კურიერში თუ არ ვწდები, ხო? ან კურიერში. ერთი რამე ვთქვი, ნუ რა ვინც ვთქვი, ნუ გამიგებს და შეეცე და რაღაცნაირ მართლა ის სწორად გამიგო. არის რაღაცა როლები, რომელზეც ოცნებობა იმსახიობები, ჯულიეტებზე, ოფელიებზე, დეზდემონებზე, გერტრუდებზე და ასე შემდეგ. აღარ მინდა უამრავი ესეთი როლი, რომელიც ნუ როგორ მინდა ვითამაშო. და არის ესეთი როლები, როგორიც იყო ნადირობის სეზონში, რთული ჟანრობრივად. ყოველ წუთს იცვლება მარტო ხასიათი, კი არა, ჟანრობრივი სტილი, განწყობა, რომელიც საათი და 50 წუთი. Ну, არ გავდივარ სცენიდან, თუ გავდივარ კოსტიუმის ჩასაცმელად, გიჟივით და ну რაღაცა რეკვიზიტით შემოსატანად. ეს იყო ურთულეს, ეს იყო თან 20 დღეში შევედი ამ როლზე, იმიტომ რომ რაღაცა მოხდა მანამდე, თორე ეს რეპეტიციები 4 თვის დაწყებული იყო. ეს იყო როლი, რა ვიცი, თუ კი მსახიობი ოდესმე ინატრებს,
Нет, а мы же анусе витамашо, там, эсико койла периертат, арвиц рагаца символурат. Так, царя мишнелова не срочилась. Ту, мохта, бату, камиматклепс, царя номинация. Была заметат гамихарта, вимторо. Их рагаца рисусат, мадлевны рагаца, чилдовс, маграм. Эс, а мы же арвиц, эсико зеймим сахиобебис, матчемер сами, ведь витик таваролубс, тамашо бен. Хвари, если бы указал там, что все хорошо, что не земля такая. А я актерский спектакль, это перетан режиссер из Эсико, Мартлом Сахиевым спектакль. Тунца, ам спектакль, что из Сабата Роберт Стурва Царис, Артгенили, премиазе. Там, ам инкогнито жюрим, Батон Роберт из Куэрдит, Тавадзеби, та Сахела, ам номинация шесть. Хотя еще раз Тавадзеби с Оджахс, сакво Диди Молодиньякс, ам премия. Знаем, там нам мы сами Эврит, Арис Артгенили. Та Тавадзе, Арис Артгенили, а сейчас я укатываю, что Сахел, мама, как ты с номинацией. Хуэлла, и мадам Янис, Артгенили, ну, Шерчева Мухта, и Серо, Арау, и Нарицода, Рома, Сарчевден. Дадио, да, Жиури, Серо, и Дадио, не ту, вину, не Садам Янис, и Сарчевден, Сахел, и Сарчевден, и Сарчевден. Так, когда я сижу, мадам Жиури, Серо, и многих сценов, которым Жиури, это как бы хутит, Сарчевден, официально, от Мативина, оба, Марис, Уцно, Маграм, как у Луарепши, Гарцел, да, это когда информация Мативина, оба, еще Сахел, Маграм, Майнс, Чуэн, да, Джилдо, оба, Серо, Арарис, это стандарт, у вас тут номинация, что хотя Дамиан. Арарис, номинация, это сейчас Холдория. Арарис, это все, что Джиурис, когда смотрели бай, о, Шашан, могли, это Мокрану, схватить титул номинации, это хот, хоти, кандидаты, хоть Артгенили, это могли, это Псаук, это все, мама, как это есть номинация, это Арарис, Эксим, Сахио, бы Мокрану, схватить Артгенили, да, Арарис, Ори, драма, Торки, да, уж вот. Сами я халка, это режиссер, это сами режиссеры, товар, премия, это Арарис. Я когда я говорю, что это традиция, да чему кольме были дурить, сукое, а ну дать удовольствие церемония. Целс эсицулеба. Сад гай мартеба целс дать удовольствие. Целс церемония гай мартеба тбилиси, да уркует традиция, да дать удовольствие церемония четвертеба сакарто сахам цикто музеумис эзоши. Имети мокс карги аминди икнеба да гагу мартлепс. Минда ви сабро тахал номинација за црмелц да емат, а да, мем гонд си упризапсат упирев там номинација ши камер джабулс. Целс да емат ахали номинација, са укатесом хатрис номинација да, батара сюрпатара, мем гонд арги сюрпризе, куакус камзаде були лауреатис твис, ам сюрпризе ше сакаб, асаве та чултовоби церемония за кахте, ва цнобили та джерджоробит аркавам хил, макрам мем гонд лауреатик мако пилдар чефа. Са укатесо режиссори, Ларс Мейгепс Дуруджискан, а саве саукатесо пьесис авторс са Диогене камоуцем с пьесебис Крэбулс, мэм пикропис ет царя мишнолованьером, картул драматургия, асеткат, кида упрот захалистес. Нам дот царя мишнолованьером, драматургия. Рамц, тавария, мэм гонэ ия, дамет ахвэби, албатро, рамц, хвала профессис адамьянишвис каргиари родесца цай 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 Митовете се, зале бори ахал газардам сахиобида режисорија цалка номинација. И тоа се арет халакнишне. Сум зале ахал газардашем одгенлоба. Тиенат премијазет арматгенили мокрану схашит. Да, наход фингахте во гамерџопули. Мес арматва се. Наход ставало да таџил да без гисуров. Арматва се, чанки галот рекламазе нам денеме тоа чиги брундабит.